წავირჩიოთ, მეგობრებო, კანფეტების ბოქსი და წავიდა. აუ, ეს რაღაცა ჟოლოს გემოთი უნდა იყოს, გემრიელი, მე მგონი, ჟოლო მიყვარს ძალიან. შემდეგ, ზაფირის მაგვარი რაღაცებია, მიყვარს ძალიან, მეოთხეზე. შოკოლადი და მე მგონი ჩირეული. ესეც მიყვარს კი. მიყვარს კი, მიყვარს. ეს იქნება ჟელიბონი, როგორც ასეთი შაქრიანი და ზემოდან მე მგონი შაქრის გარეშე ყვითელი, ალბათ ლიმნიანი, კაი მეხუთეზე იყოს. ესეც უფრო ჟოლოს გემოს მაგონებს. სურათზე რასაც ვხედავთ, მოდით პირველზე იყოს. შემდეგი ეს ბლის ფორმის რო არის, მწვანე ყუნწებით ეგენი მიყვარს. კაი, მოდი მეექვსეზე იყოს. ირისის ვარიანტები არ მიყვარს, მეცხრეზე იყოს. ესეც ისევ ჩირეულს მაგონებს მეშვიდეზე. შემდეგ ამ დაგვარი უკვე იყო მერვეზე იყოს და მეათეზე იქნება. აქედან მე მგონი არაფერი არ მინდება. გარდა აი ყვითელი რო არის, მაგას გავსინჯავდი. აბა თუ მოგეწონათ, ბევრი ლაიქები და კომენტარები და რა თქმა უნდა გამიზიარე. პაკა.